დღეს არის თეთრი ხელჯოხის დღე, 15 ოქტომბერი და მინდა უსინათლო ბავშვთა სკოლის მოსწავლეებს, როგორც ამავე სკოლის ყოფილმა მოსწავლემ, ვურჩიო, ვუთხრა, რა ვიცი, ჩემი გამოცდილებით, დაიჯერეთ იმ ადამიანების, რომლებიც გასწავლიან, როგორ გადაადგილდეთ დამოუკიდებლად, როგორ აკეთოთ მეტი საქმე დამოუკიდებლად. და ნუ დაუჯერებთ იმათ, თუნდაც უფროსები იყვნენ, ვინც თქვენს შესაძლებლობებში ეჭვს შეიტანს, ვინც თქვენ თეთრი ხელჯოხის გამოყენების გაკვეთილის შემდეგ კიდევ გკითხავთ, შეგიძლიათ თუ არა დამოუკიდებლად ერთი სართულიდან მეორეზე გადახვიდეთ. და კიდევ იცოდეთ, რომ ტაქტილური ბილიკი სკოლის ეზოში, რომელიც აგია და ზოგადად სკოლაში რომელიც არის თქვენი დამოუკიდებლობისთვის განკუთვნილი. და არა იმისთვის, რომ იქ ან მანქანა დააყენონ, ან სხვა რამე ნივთი იყოს, რომ ამაზე შეიძლება სხვათა შორის ის დააზიანოს. ეს ბილიკი გეკუთვნით თქვენ და არის თქვენი დამოუკიდებლობისთვის საჭირო და აუცილებელი.